დარტყმა არი აქ საჭირო, კარგი დარტყმა და ბურთი გარედან ზევიდან უფრო სწორად ეხება კარის ბადეს. ელიტონ ჟუნიორს კარგი დარტყმა აქ. კარგად მიიღო ფანცლებს საჯარიმოში, დარტყა და მცირე მანძილით 20 ბურთი კარს 38 წუთზე. რა კარგი შანსი ჰქონდა ტორპედოს ექს ფორვარდს, მოდი ასე ვთქვათ. შერგელაშვილის ჩაწოდება მაღალი, კარგი პოზიცია, იონსენს დაუბრუნეს ბურთი საჯარიმოში, იონსენს საფათოა, დარტყმა გიგა ორის და აი შეიძლებოდა არ იყო ცუდი დარტყმა, მაგრამ გიგა ორმა ვერ დაარტყა ამ ეპიზოდში. ტორპედოს ფეხბურთელები უფრო აქტიურად მოქმედებენ, იონსენი დაარტყავს ალბათ, არა პასი საჯარიმოში, შეიძლება დარტყმა და მეკარე თამაშობს ძალიან კარგად, კიდევ ერთი შეიძლება დარტყმა, გაგძელდა ტორპედოს იერიში ძლიერია ეს ჩაწოდება, მაგრამ შეინარჩუნეს ბურთი ქუთაისელმა ფეხბურთელებმა, მორიგი ჩაგდება დარტყმა და ანგარიში გაიხსნა გიგაური, ძალიან ლამაზი და ეფექტური გოლი ტორპედოს შესრულებით, გიგაურმა მიწაზე დაუშვებლად ზუსტად გაგზავნა ბურთი კარის მიმართულებით და მეკარისაგან ახლო მისგან მარცხენა კუთხეში მოათავსა ბურთი 1-0 უფრო სწორად ტორპედოს ფეხბურთელები დაწინაურდნენ, გვინდოდა გოლი და მივიღეთ, აი მთლიანი შეტევა იყო ძალიან კარგი. ნახოთ ეს გარღვევა გამოვად ხო არა, და ძალიან კარგი გარღვევა არის, პასი არის საჭირო, ჩაწოდება დარტყმა მეკარე და დამატებაზე ბიორნ იონსენი, გატანილი გოლის ავტორი 61 წუთზე და 10 გოლი ნორვეგიელი ფეხბურთელის. აქაც არ არის არანაირი თამაშის წესის დარღვევა, რადგანაც მეკარის მოგერიების შემდეგ იყო ბურთი დამატებული. თუმცა ვნახოთ, დაველოდოთ ეპიზოდს, დაველოდოთ განმეორებას, დაველოდოთ ვარის გადაწყვეტილებას. საერთო ჯამში ძალიან კარგი შეტევა გამოვიდა და აღსანიშნავია ჟორჟინიოს ძალიან კარგი თამაში ამ ეპიზოდში. წაის ერთ-ერთი ფეხბურთელი, არანაირ თამაშის წესის დარღვევა არ არის, ასე ჩანდა. ხედავთ საიდან დაიწყო ყველაფერი, ესეც თამაშის წესის დარღვევა, ხედავთ მაისურს ელემენტარულად. გამორბენი დარტყმა და რა კარგად შეასრულა ფანცულაიამ, 1-2 77 წუთზე ფანცულაიას მეხუთე გოლი და მეორე პენალტი დაარტყა მიმდინარე სეზონში სამგურალმა, ერთხელ სამტრედიასთან და მაშინაც ფანცულაიამ გაიტანა და ამჯერადაც სწორედ გიორგი ფანცულაიამ შეძლო თავის გამოჩენა. უკვე ქუთაისელები და ოთხნი გადადიან შეტევაზე, სამის ფეხბურთელის წინააღმდეგ, როგორ გამოიყენებენ ამიერის პასია საჭირო არაბიძე, უნდა გაისწოროს მარცხენა ფეხზე, ცდილობს გადაცემა გააკეთა, დარტყმა და ანგარიში ხდება 1-3. ნიკოლა ნინკოვიჩი გატანილი გოლის ავტორი, 4-3 წინააღმდეგ იყვნენ კონტრშეტევაზე ტორპედოს ფეხბურთელები და ასე ჩანს, რა თქმა უნდა, ისინი ხელიდან არ გაუშვებდნენ. აი ხედავთ რაოდენობას, 4-3 წინააღმდეგ.